ზისა და ცისკარის უკეთესი რა იქნებოდა? ერთხელ ქვეყანას დაეპატრონა ერთი გულბოროტი და ავსული გრძნეული. სამეფო მისი სიუკარებელ ქვესკნელში იყო და ძალა მისი მეფობისა წვდიათში. ველაფერი, რასაც კი მისი ხელი მისწვდებოდა, იწოდა და ნადგურდებოდა. წალკოდი უდაბნოდ იქცეოდა. მონობაში სულ საღაფავდა და გაჭირვებულ თახსნა არ აღსჩანდა. იყო ზარი და ტირი. და აღსდგა ხალხი ავი გრძნეულის წინააღმდეგ. ლომგულები ვით ეკვეთნენ მტერს, ქვეყნის რჩეული ვაჟკაცები. გაჩაღდა ომი, ფიცხელი და უთანასწორო. ცალა შენთან შეთმისა აჯანხებით. ბატყობ შიმშილმაც ვერ გასდეხა მაგათი ნება. ხედავ, აღდგნემ და კვლავ მებრძვია. ეს სალამური აც თქვენ გეთ გაგრია. ამიერიდან შიმშილთან ერთად წურვილიც კვავდეს მაგათ მოთქმას. ენატრებოდეთ ცვარცი. ალვა უხმობდეს ნათესებს და იავარხობდეს მათ მიწათმას. დღეს იქით შეკრული იყოს მთის წყარო და ცვარნამი. ამ სალამ საჩუქარი ჩეხდები ქმარს, ძალიან ბიჭია, ავი თვალით არ ინახება.
შვილო, 20 წელი გავიდა მას შემდეგ. მამა გუდავმა მამაშენმა ანდერძად ეზღა დაგიტოლა. როცა ცისკარა დავაშკაცდეს, აიღოსო ჩემი მახვილი და ჩვენი ქვეყნის ამაოხრებელს სამაგიერო მიუძღოს. დაგიბარა, ნედგრად შეევა წყეულ ბრძნეულს. და ჯადოსნული სალამური წყარო ჩვენი სიცოცხლის და თავისუფლების და უბრუნოთ ამჟულ მამულს. შვილო, მე ყველაფერი გითხარი და ახლა შენიცი. დაივიწყეთ მამის ანდერს. ეს მახვილი მამაბა გრძნეულთან ბრძოლის კეთილ საქმეს უნდა მოხმარდეს. გამჩენსა ვფიცავდე და ჩემო, მიავასრულებ მამის ანდერს. მე დაუბრუნებ ხალხს ბედნიერებას. დანებელო, უკვემ სად არის ყველაფერი? Guli
უკვედი იცის კარა, რახანი აგელოდები. ჩემო მზია, მოვედი რომ გამოგეთხოვ. საქმე დიხარ, რატმე თხოვები? ორი დამიგდი ჩემო მზია. დღეს დედა ჩემმა, მამის ანდერძი გამანდოდა, მიბრძანა, მის კვალს ავდიო მანამდე, ვიდრე ბედნიერებას არ დავიბრუნებდ. მე კი ბედშავი, საქორწილოდ ვემზადებოდი. მეც ეგ მინდოდა, მაგრამ რა მადლს დავუდებ ჩვენ სიყვარულს, თუ ხალხს რემლი არ შეუშვებ. ნუ წახვალ ცისკარა. აღთქმა მზია, აღთქმა მიეცი მშობლის ხსოვნას. მას თუ აგრია, მეც დამოვა, თანდამიყვან. არა მზია, შენაგად არჩევი ჩემ სიმედად. მეშინია ჩემო ცისკარა, ბედნიერების საძებნელად ვინც კი წავიდა, უკან აღარ დაბრუნებულა. მე დავბრუნდი. შენ ხომ დამიწდი? არა, მითხარი, ხომ დამიწდი? თერ ჩემ სიცოცხლეს შენს მოლოდინში გავატარებ. ოღონდ ცისკარა, არ დაგავიწყდეს შენი მზია. მშვიდობით მზია. Смело, цави. Винариста сайтапирებს. Ის ცის კარა აბრძანებელო. ერთი ღარიბი ქვრივიშვილი. Раз დაეცებს. Албат окроверцкс, ан маргариц. Окроверцкс, арабрцанебело. Ис цхалс даецепс. Окор ту цхалс. Канарицис им тавхадама. Дит цхалс ецепс. Сикудив повепс чэмс санепуш. Абрам, майнц аметос. Вохкал, искара, миси гамзрдели соперики, чемс эрткул девепс усачукре, мати игос сашвилишвилот, да эс игос магалити им тапхет татвис, винц ავ გადადაფს წინაღუდგეს ჩემს ძლიერებას.
მაგალი. ბრძანება შევასრულე ბრძანებელო ამიერიდან ცისკარას წყალი არ დასჭირდება ჩემს ერთგულ დევს გადაეცი ლამაზი მზია აქ მომგვა არაფერი არ დაიშუროთ არც ოქრო არც წყალი და მარგალიტი ოღონდ ქალი თავისინებით წამოვიდეს ალი იმათვის ბრძანებელო ალსაც შობია და ოქროსაც მართალი ხარ ჩემთვის კი მზია სილამაზე თელ ადაღირს მირჩევნია ვიდრე მზია ხელში ჩაუგდო ამ ტარვალებს რა ვქნა შვილო წურვილი კლავს მაგრამ მზიას ვერ გავცე ვერ დავღუპავ აი შეჩერდი თუ არ მეტყვით სოფელს მთლიანად გადავუბუგავ ერთი ბეშვი წყაროს წყალი ძალას მოგვრიდა ჩემს საწყალ ბირს ერთი ბეშვი წყალი ბრძანებელ სურს თქვენი მზია ცოლად შეირთოს ეს პატივია თუ მიხვდებით ვითხარით სად არის მზია და არიც მირთვით რამდენიც სურდეთ ჩადი შილო ავთ მიეფარე თორე მაგერ დედი დაგეცებს შენი თავი უნდა მოგვდაცოს მია აქ არის ბამბამბო ხალხ არ გამცა მაგრამ მე მაი თანა დამიყვა ოღონდ წყალი მიეცი ხალხიდან ერთი დოკი მეცამ ორი იყოს მზე თუ ნახავ მომეცი დოკი რა შეგმზია გოსმოდი რაბას
წინდა წყალი ჩვენ უარს ვამბობთ. არა შვილო, ამ სხვერპს ჩვენ შენგან არ მოვიქო. კლავზე ვიხვდი სულოსაით. გადარჩენილ ხარ შილო ცისკარა, სიას ტყუილად არ გაუწირავს თავისი თავი. რო? მზიამ თავი გასწირაო? შვილო ცისკარა, ჩვენ სოფელში ახლა დევები ბატონობენ. დევები? ხო. რათა დიქი ავადმყოფი? დედი, სად არის შენი ზია? სადა? ეხ, შვილო, ზია ძნეულმა წაიყვანა. ძნეულმა? ფიცავ, მივაგნებ ბოროტ გრძნეულს, მივაგნებ და ბოროს მოუკრებ სამუდამოდ. ჩვენ ჩემთან წამოვალ, ცისკა. არა, ზურია. არა, დათო, თქვენ ჭირიმეთ, თქვენ აქ დარჩით, სოფელს მიხედეთ,
Baba Zuria, pari momentsi. Damlocha dedi. Damilotsni khar, shvilotsiskara. Gzasgina tebdes khalkhis sibzve. Khalkhis mkhneoba gagashebdes ertan btsolashi. ნებელი მაგრამ აი საკმარისია ერთი სიტყვა მონად გაიხდეს სამუდამოდ მონად იახ მონად რადგან შენ და მისი ყვარული აღარ მასიანებს რამ შეგაშინა რამ შეგაკრთო მართალია მე ისეთი ახალგაზრდა არ ვარ როგორც ცისკარა მაგრამ იცოდე უსაზღვროა ძლიერება გრძნეულ ta mepis da ulevi misi simtitre namagiro chemitsis garavash kulati tashu povari shiat obinem ze funa khavs იმ ვაშ პატონის პედი ხვალი ბრძანებელო თქვი ბრძანებელო გაცოცხლებულა ცისკარა და კლავე მუქრება ხო გაცოცხლებულა არ სიასრულებ ჩემს ბრძანებას მე ბრძანებელო აშარ საღად იხაკ ცის ირატა ბუშ ირატა ბუშ აშარ შარ ელი სადაც ცისკარა დაიბადა მთლად აქციეთ განადგურეთ ცხოვრებლები ურჩთა ქალაქში შეჰყარეთ იქ გააქვალეთ ვაიმე დედა ცისკარას გაუყოთ მბრძანებელო ის აბანვა ცისკარას იპოვეთ და ურჩთა ქალაქში შეიტყვეთ ზიხ ჩასვამდე ვერ იპოვის ქალაქიდან გასასვლელ გზას ზიხ ჩასვლისას კი გაქვავდება ეს არასოდეს არ მოხდება შენ თავს დაუდებ ცისკარას მახეთ ურჩთა ქალაქში მე ასემ სურს აბასაკემა გამძაცეს და გამოღატაკეს მე რა იქნე საწავიდნენ აქეთ გაიქცნენ
გამომყედი. შორს ვერ საწავლე. დავეწერით. შენ საკახარ შესაბრალო. ეს სად მოხვდით?
ერთად ქცეული ურჩთა ქალაქში განიცვენებს. არა, ციცკარა ცოცხალია. ის შეასრულებს თავის აღთქმას. ბოლოს მოგიღებს სანდა. აჩვენე ციცკარა. ბრძანებელო, მთელი ქალაქი შევძარითა. გაგებარათ? გაგექცად ქვა ქცეული. ბრძანებელო. დაინახე შენს ციცკარასაც ეს დღე მოერის, თუმცა თუ მოისურვე შეგიძლია იხსნა ციცკარა, თუ ჩემს ნებას დახვევი და დამეთან ხმები. სიმღერა და სხვა არაფერი. გვასწავლოს და ჩვენც ვიმღერე. აბა როგორ უნდა იმღეროთ? არაფერი გესმით. ბალნითა გაქვთ ყურები სავსე? ბალნითაო. ბალნითაო. ნე და ყურები რა სვაჭია. გეუბნები და ფსინის ნექი. როკი. სიმღერა არ გვასწავლა. მოდი. მოვკლათ, მოვკლათ, მოვკლათ. მოვკლათ. აქ ინარი. ეტავი წოდები გვაწუხებს. ბატონო ჩემო, მსახური ვარ ჯადო მეფისა. ჩემო უფროსმა შეიტყო, რომ ხელჩაგიგდია ვიღაც უცნობი მომღერალი, რომელიც თურმე გეურჩება. ო, გეურჩება. არ გაშრა არც ცემამ და არც სიმშილმა. დღემდე სიმღერა არ გვასწავლა. დაგჩინის და ვამასხარავებ. ოჩახ ბიჭო, ფიქრი ნუ გაქვს. ჩემი ბატონი მოსწოკავს და დააჭკვიანებს. აგერ ისიც თავისი რაშით ათეთ მოდის. მოემზადეთ ჩემი მფლობელის შესახვედრა. დავეები დაუჭირეთ ჩემს ფეხმარდ რაშს, თორე მიცოდეთ უსათუოდ გაგიფრინდება. თავის ურჩი და მანახვებ, მე ვაჩვენებ მაგას სეის, ვაჩვენებ მეფთი გეუბნებით, თორემ ნაცარტუტად ვაქცევ ამ ფოხს. აი ურჩი დიტყურაო, დაიჩოქე შეუბედურო. ამქოს ნუ აქცევნა ცარტუდად, შევიბრალე ყოვლის შემძრე ჯადოსანო.
როგორც ვატყობ, მართლაც დიდი ჯადოსანია. აბა, დაბრძანდით მას სპინძლებს. ჯერ მოგისმენთ, ვინ ღერე რამე. რად მინდა მკერჩიგული დაეყაროს მაშინ მითა თუ მოყვას ის სიყვარულით სანთელივით არ დაიწვა თუ მოყვას ის სიყვარულით სანთელი ვით არ დაიცვა მერაც მილდა ეს ვარჯველა ზოე პაროს მაში ვიწა თუ სიმართლეს არ დავიცა ჩემ სიყვარულს ვერ დავიცა ვერიზები ყვალს სიმღერა და დროს დარება მოვლის შემძლე ჯადოსანო რა კი ასეთი ჭკვიანი ხარ ძმათა შორის წამოჭრილი ერთი დავა გადაგვიწყვით რა დავა ამ სამ ძმაში ეს პატარა ეს პატარა ცერცვის მარცვალი ვის უნდა ერგო უთოთ მე ვითოვრადაო შეიჭერა და მე ამაზია თქვენი დავა ეს უბრალო ცერცვის მარცვალი არ გეგონოს ამის პატრონი ყველაფერში მოგებულია ძალიან კარგი მეგობრებო ვინ სამ პატარა ცერცვის მარცვალს იპოვნის და უკან მოიტანს მარცვლის ფლობელიც ის იქნება ვინ ხარ ძმაო იქემ სახელი მაინც მითხარ მე ბადრი მქვია მადლობელი ვარ გასაჭირს რომ გადამარჩილე სამადლობელო არა გაფსრა რა კი გადარჩი წინ დაბრუნდი მე გიწავედი მე ჩქარება დაიცა საიცავინე ავმა გრძნეულმა გააქოვა ჩემ ქალაქი ახლა შენს გარდა აღარავინ არ გამაჩინი თან წამიყვან სიმღერა ვიცი ბრძოლაც ვიცი გამოგადგები ძალიან კარგი გავძმობი ნობა შეფიცეთ ერთმანეთს და განუყრელათ ერთად ვიყოთ. მას ერთად ვიყოთ, ა? ან გამარჯვებან სიკვდილი. შეაგროვეთ ჩემი ერთგული მეომრე. ისა ჩაუგედეთ სისკარას და აქ მომქვარეთ. ჩინდა ცოცხალი. ჩინდა ფიქრობს სიამოვნებით გაუტოვ გულს Thank you.
ვირფასო. კმაყოფილი ხარ ამ გართობით. მოიწყინემ შვენიერო, მოგენად რა შენი სამშობლო. აბა, ამ თასში ჩაიხედე, შიგ დაინახავ გულის სატრფოს. არაფერია ძმაო, შიში ვერ იხსნის სიკვდილსაო, ხომ გაგიგია? მაშ წავიდეთ. ზიასათვის საქორწილო გამამზად იყოს,
ხვალ ქორწილია სასახლეში. გინდა ვითამაშოთ. იქიქრე. ვირათ არ დაგიჭირე. თუ წაგე. მაშინ ორივე გაგიტუმრებ საიქიელს. თანახმარ. შენ თვითონ დაინახავ. ხუთი არჩუ. ჩემია ბადრი. დავაგე. რა გაეწყობა. აგე კი ბიჭო. მიჩუქებია შენთვის სიცოცხლე. სისხარა. ჩისკარა, კოჭებს როგორ ათამაშებს? სხვა დროს, ბებო. დღეს გვეჩქარება. ვითომ რა შენი ბებია ვარ. დაჭირაც მინდა. უ
უბრალო ხუთი არ გეგონოს. შიგ ჯადო მიდის. ჩემი ერთგული მეგობარი. უცხოთა საქციან მაშინ ყველას დაეჭინება პატრონის გარდა. კარგი. გასწავლი თუ გსურს. ოღონდ იცოდე. ეს არც თუ ისე იოია. მასწავლე ცისკარა, რომ იცოდე როგორ მინდა ჩემს ძებს მოუგო. იმ მეტი ჩარა შიმშილად და არამკითხი ავად მყოფარ. იცოდე, არავის უთხრა რასაც გეტყვი. კრინცაც არ დავძრავ არავის და. აი მყვავს, ხედავ? ხედავ. მერე? მერე და ის რომ, როცა კოჭებს ათამაშებ, ყვავზე არასდროს არ იფიქრო. თუ ვეგარის, მაგაზე ადგილს რაც მეტყოდი. ყვავები ჭირსაც საურია. ხოდა მაშინ მოგების იმედი მუდამ ქონდეს. შველო იმ პანჩალას დაჭერაში. მიშველე, ბიჭო, გამაწვა იმ სადაგელმა. მინდოდა და ახლა ეს ნატვრაც შემისრულდა. შენს მოლოდინში ჩემმა პატარა მეგობარმა სამი ვეზირი გადასანსლა. მეოთხე ლუკმა შენი ქნები. მაგრამ ვიდრე მოგკლავდე, მინდა დაგადგბო ამ საოცნებო სალამურით. ამ სალამურში შეკრული არის ნამიცისა და მთის წყარო. წყალს შეუძლია გააცოცხლოს ქვა და უდაბნო. მას შეუძლია სიცოცხლის სული შთაფეროს ქვად ქცეულ ქალსაც. მაგრამ ზიას გაცოცხლება არ სჭირდება. დღეს ის ჩემი პატარძალია. აბა, შეხედე ჩემო მსინა, შენი ცისკარა რუწუნა თაგრი ყოფილა და სხვა არაფერი. ბჭარ საღადი რაქცი რატო ბუშ ბუშ შაღშა.
შეგიძლია? გაიღვიძე, გაიღვიძე. ძალიან ადგილი გიპოვნია და საძინებლად. ანგარიშები გავხსო. შავისოთ. სადახარ. სადახარ ჩემო პატარა. სადახარ. შენეს ბრძოლა ჯადოსნობა ხომ არ გონია? ხორვატარს მოგცა, წყალსაც მოგცა, ცვარნამსაც და ქის ნაკადულსაც. არა გრძნეულო, შენი სიტყვები ვეღარ გაშჯის. ხალიც შენია, ნაკადულიც. სულ ერთია, მესაც დავიხვალ. აი თუ გლებავ სასწაულს, ზღაბრად მომობ შვილიშვილებს. ახლა კი მოვჩიდა ყველაფერს. აბა, წავიდე. მელად მიმავ ქერჩი გული და ეხაროს მაშინ მიცა მომოყლას ისი გლარული სამხელი მითარ გაიწვა მომოყლას ისი გლარული ასე შეასრულა ცისკარამ ამის ამბერთ. დაამარცხა გრძნეული და თავისი მეგობრებით შინ მშვიდობით დაბრუნდა.
სამუდამოდ განადგურდა გრძნეულთა სამყარო. ჭირი იქან, ლხინი აქან, ქატო იქა, ტყვინი აქა.